მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლება და რიგგარეშე საპარლამენტო არჩევნები. ფორმით გაგრძელდება ბრძოლა ამ ორი მოთხოვნის შესასრულებლად. ოპოზიცია სამოქმედო გეგმებზე ამ დრომდე მსჯელობს. ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ აქციები არ დასრულებულა. პროტესტის ფარგლებში ისინი სხვადასხვა სამთავრობო უწყების პიკეტირებასაც აანონსებენ. სანამ გაირკვევა კონკრეტულად ვინ ჩაერთვება ახალ საპროტესტო ტალღაში, ოპოზიციის მეორე ნაწილი რიგგარეშე არჩევნების საკითხის გააქტიურებას შეცდომა დაფასებს. მართულ გუნდში კი აცხადებენ, რომ ქვეყანაში 2024 წლამდე არჩევნები კატეგორიულად არ ჩატარდება. ოპოზიციაში ახალი კონსულტაციები იწყება, რომლის მიზანი ხელისუფლების წინააღმდეგ სამოქმედო ტაქტიკის შეცვლა და ახალი პოლიტიკური კონტურების გამოკვეთა. ამ პროცესში ვინ ვისი მოკავშირე იქნება, ეს ჯერ არ კონკრეტდება, თუმცა ღიად ამბობენ მხოლოდ იმას, რის გარშემო უნდა გაერთიანდნენ. პირველ და უმთავრეს საკითხად ისევ რიგგარეშე არჩევნები სახელდება, რომლის დანიშნვას ოპოზიციური პარტიები ერთი წლის განმავლობაში ითხოვდნენ და რომელიც დღის წესრიგიდან დროებით მას შემდეგ მოხსნეს, რაც მათ მიერ რეფერენდუმად დასახელდა. ხელებულ თვითმართველობის არჩევნებზე ქართულმა ოცნებამ 47% აიღო. ამ შედეგის და იმის მიუხედავად, რომ ნაციონალური მოძრაობისა და ლელოს წევრები ახალ არჩეულ საკრებულოებში ადგილების დასაკავებლად ემზადებიან, მათი პარტიების ლიდერებს მიაჩნიათ, რომ არჩევნები ხელისუფლების მიერ მიტაცებულია და ახლა ცვლილებების დროა. კიდევ ერთი მოთხოვნა, რომელსაც ნაციონალური მოძრაობა ეტაპობრივად გააქტიურებს, მიხეილ სააკაშვილის პატიმრობიდან გათავისუფლება იქნება. ჩვენი მოთხოვნა რა თქმა უნდა იქნება რიგგარეშე არჩევნები, ნამდვილად არ შევეგუებთ იმას, რაც ხდება იმ უკანონობას და ამ ყველაფერს ჭირდება რა თქმა უნდა განახლებული ტაქტიკა, განახლებული სტრატეგია, ყველაფერი იქნება ისევ და ისევ რა თქმა უნდა მშვიდობიან ფორმებში და არაძალადობრივი აქციები რა თქმა უნდა გაგრძელდება სხვადასხვა მიმართულებით, სხვადასხვა ფორმაციით. ჩვენ გვაქვს ერთი ამოცანა, რომ ამ ქვეყანაში მოხდეს ხელისუფლების ცვლილება არჩევნების გზით და მშვიდობიანად და ლელოს ძალისხმევა სწორედ ამისაკენ არის მიმართული და ზუსტად ამიტომ ჩვენ გვაქვს კომუნიკაცია იმ პოლიტიკურ პარტიებთან, რომლებთანაც გვაქვს განსხვავებები, მაგრამ რომლებსაც აქვთ საზოგადოებრივი მხარდაჭერა და რომლებსაც ჩვენ განვიხილავთ სამომავლოდ კოალიციურ პარტნიორებთან. ოპოზიციის ნაწილის მიერ რიგგარეშე არჩევნების საკითხის ისევ გააქტიურება პოლიტიკურ ახირება და შეცდომად მიაჩნიათ ოპოზიციის მეორე ნაწილში. მოქალაქეები და გირჩი პირდაპირ ამბობენ, რომ ოპოზიცია საკუთარ მხარდამჭერებს ისევ იმედებს გაუცრუებს. ევროპულ საქართველოში ნაციონალური მოძრაობისა და ლელოს არა თანმიმდევრულ ნაბიჯებზე საუბრობენ. სტრატეგია აღმაშენებელი კი შექმნილ ვითარებაში ერთადერთ გამოსავლად რიგგარეშე არჩევნებს ასახელებს. ნაციონალური მოძრაობას აქ თამაშის ასეთი პოლიტიკური თამაშის ასეთი წესი, რომ არ უნდა მიიღოს ყველაფერი, ან მზად არის დაკარგოს საერთოდ ასევე ყველაფერი და როგორც წესი 15 არჩევნები ჩატარდა და მან ვერ მიაღწია წარმატებას, იმიტომ რომ მთლიანად თვლის, რომ ერთბაშად უნდა შეძლოს და შეცვალოს ხელისუფლება და ამის ძალამას არ შესწევს. აქამდე ოპოზიციის მცდელობა ყოველთვის იყო გაერთიანებულიყო ნაცმოძრაობის და მიხეილ სააკაშვილის ირგვლივ. ჩვენი ადგილი ფიქრობთ, რომ აქ არ არის. ჩვენ არა ვართ მიშისტები და ეს ფორმატი, სადაც ადამიანის გარშემო ერთიანდებიან, არ არის საჩვენო, მაგრამ თუ იდეების გარშემო გაერთიანდებიან და გვეტყვიან რა იდეებია ის რისთვისაც ხალხი იმისთვის, ცხადია, რომ თუ მოგვეწონებათ, ამე ნახავთ თავს. ლელოსა და ნაციონალური მოძრაობის მოქმედებებში ვხედავ არათანმიმდევრულობას და ვხედავ მოქმედებებს, რომლებიც ჩემს აზრით შედეგის მოტანის თვალსაზრისით არც ისე საიმედოა. კლავაც საზოგადოებაში დიდი ნაწილია ვინც თვლის არჩევნებს, რომ ჩატარდა უსამართლოდ და ჩვენ ვიცით, რომ თუ არ არის სამართალი, არ არის შვიდობა, ხო? ეს მოხერჭებული საკითხია, ყველა ამაზე საუბრობს უკვე. ამ პოლიტიკური კრიზისის დაძლევის ერთადერთ საშუალება შეიძლება იყოს რიგგარეშე არჩევნები. 2024 წლამდე ქვეყანაში რიგგარეშე საპარლამენტო არჩევნების დანიშნვის შესაძლებლობას კატეგორიულად გამორიცხავს ქართული ოცნება. მმართველ გუნდში განმარტავენ, რომ რადიკალური ოპოზიციის მხრიდან რიგგარეშე არჩევნების დღის წესრიგში დაყენებას მხოლოდ ერთი მიზანი აქვს: ქვეყანაში არსებული პოლარიზაცია და დესტაბილიზაცია შენარჩუნდეს. პარაფერი ამის საჭიროება არ არის, არანაირი კრიზისი ქვეყანაში არ არის და უცებ დავთანხმდით რამდენიმე ოპოზიციონერი ლიდერის მოთხოვნას და დაინიშნა რიგგარეშე არჩევნები. ერთადერთი რამაც შეიძლება გამოიწვიოს ამან უარყოფითი ქართული ოცნებისთვის არის, რომ ჩვენი ამორჩეული უბრალოდ შეიძლება გაბრაზდეს და თქვა, რომ ვის ჭკუაზე დადიხართ, ქვეყანაზე იფიქრეთ ცოტა მეტი და ამის გამო შეიძლება დავკარგეთ
გოთხმები, აი ეს გათვლა თუ აქვს ოპოზიციას თორე სხვა, 20 რიგგარეშე არჩევნები რო იყოს, მაინც წააგებენ და რა მნიშვნელობა აქვს. რიგგარეშე არჩევნების მოთხოვნაც არის ის, რომ მათ არ უნდათ, რომ ქვეყანა დამშვიდეს, გადავიდეს ნორმალურ კალაპოტში და ურჩევნიათ, რომ აი მუდმივად წინასაარჩევნო რეჟიმი იყოს, მუდმივად დაძაბულობა იყოს და ამ მღრიე წყალში რომ როგორმე თევზი დაიჭირონ. ეს არის ძალიან მარტივი გასაშიფრია ეს მათი ტაქტიკა. როგორ შეიცვლება ოპოზიციის ტაქტიკა და რაზე გააკეთებენ ისინი პოლიტიკურ ფსონს? ქუჩის აქციების შენარჩუნებაზე თუ პარლამენტსა და საკრებულოებში ხელისუფლების მიმართ მკვეთრი და მწვავე ოპონირების გაწევაზე? ეს მას შემდეგ გამოიკვეთება, რაც ოპოზიციაში კონსულტაციები დაიწყება და ყველა თავის ხედვას ღიად გაახმოვანებს.